შეპეს კრისტალის ხელმძღვანელ ლევან დაუთაშვილისთვის აღმკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხზე თბილისის საქალაქო სასამართლოს ამ დრომდე არ უმსჯელია. ამას კომპანია კრისტალის ხელმძღვანელი ლევან დაუთაშვილი 4 ივლისს დააკავეს კრისტალი გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის კონტრაქტორი ფირმა, რომელსაც ქლორით სავსე ავზი ეკუთვნოდა. ბილოს დასახლებაში ავზიდან ქლორმა 3 ივლისის ღამეს გაჟონა. მაშველებმა თავდაპირველად ავზი უსაფრთხო ადგილზე გადაიტანეს, თუმცა ავზიდან ქლორმა ხელმეორედ გაჟონა. ამჟამად ქლორის ავზი საქნავთის ტერიტორიიდან დაუსახლებელ უსაფრთხო ადგილზეა გადატანილი. მუხტარის შედეგად 73 ადამიანი მოიწამლა.